დინარუნ და არც ასხანს ნაჭრი. აჭრი ჩვენ არ გვიდა უბრალოდ. ჩვენ უკეთქლება იმისი, რომ ჩვენ წინააღმდეგ ვიღას მოკ. მას ბევრი რაცი პაროჩი. აკრინი ზა პაროჩი, მე არნანი გრუზინი როსტინი გიგაროჩი. მინადაზე წარმოა პაპალინე ფარმიანი. ეტა დოკ გელებე. პაროჩი გაგონდი უნდა დაიმეტრა. იმისი ისო კენეგე მეზი ჰასკბონში ისისი ფუთანკან აჯეცო ვინატიესო მაიო დაროგე იაკადორ ნიო მინორ დაახლოვეს კან Ծովաբ լերսեն այդ բաները։ Ой давай, всё на стене перли нам. Оп. Ali! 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 Ali!